ლევან ხაბეიშვილი ხალხს მოუწოდებს და სთხოვს, რომ პულტებიდან ამოიიღონ ელემენტები და ყველამ გათიშოს ტელევიზორი და ყველა გავიდეს 4 ოქტომბერს რუსთაველზე. არავინ დარჩეს სახლში, არავინ დარჩეს ტელევიზორთან. კარგი, ხო, შეიძლება გამორთე ყველაფერი, გახვედი აქციაზე და აქციიდან ცოტა ადრე წახვიდე. ნუ შეიძლება. ნუ გამორთული გაქვს ყველაფერი და არ იცი რა ხდება, ხო? ეხლა ხო გითხრა ლევანიმ, რომ გამორთეთ ყველაფერი. გამორთეთ ყველაფერი, ტელევიზორის გამორთული, მობილურებიც გამორთული გაქვს, სოცქსელებიც ამოშული გაქვს და წამოვედი ცოტა ადრე აქციიდან და არ ვიცით რა მოხდა. გასწავლოთ როგორ უნდა მიხვდეთ რამე თუ შეიცვალა ქვეყანაში. მობილურის ხმას აუწიეთ და ასე დატოვეთ ჩართული. დილით თუ მობილური გირეკავთ და დახედეთ, ხო და აი ამ 13 წლის მანძილზე რომ არ შეგხმიანებია, სადმე თუ დაგინახავდა და თვალს გარიდებდა, დაბადების დღეზე არ გეპატიჟებოდა, აი ეგ ნაზარი თუ გირეკავს და გეკითხება როგორ ახარ, რა შვები, შეშება სად დაიკარგე, ესე იგი მოსახდენი მოხდა, თვითფასო მეგობრებო. გადაცემის სპონსორია Village 11, ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური მსუბუქი ფორმულა შენი კანისთვის. Village 11, კორეული ხარისხი PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.